მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. იმპიჩმენტის წესით გადაყენებული და სასამართლოს ძალით დაბრუნებული ლევან ლობჩანიძე თვითმართველობაში მუშაობას 7 თებერვალს შეუდგა, თუმცა 8 თებერვალს მისი ხელახლა გადაყენების მოთხოვნით საკრებულოში განცხადება ისევ შევიდა. დღეს ჩვენ ადიგენი საკრებულოში მიმდინარე მოვლენებზე ვისაუბრებთ და ასევე შევეცდებით გავარკვიოთ, თუ რამდენად დამოუკიდებელია ადიგენის თვითმართველობა მუშაობის პროცესში. ჩვენი გადაცემის სტუმარია ადიგენის საკრებულოს დეპუტატი ქართული ოცნები და ნოთარ კვარაცხელია. მოგესალმებით, ნოთარ, მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ჩვენ გადაცემაში მონაწილეობა ვთხოვოთ ლევან ლობჯანიძეს, ასევე ადიგენის უკვე ყოფილ ადიგენის საკრებულოს უკვე ყოფილ თავმჯდომარეს იმედა მღებრიშვილს, ასევე მონაწილეობა შევთავაზეთ მის მოადგილეს თამას აძამიას და საკრებულოს სხვა წევრებსაც, თუმცა მათ გადაცემაში მონაწილეობა არ ისურვეს სხვადასხვა მიზეზის გამო, ამიტომ დღეს ჩვენ მათ გარეშე ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე ვიდრე ბატონო თარ თქვენთან კითხვებს დავსვამდე, ნახოთ ჩვენი მომზადებული სიუჟეტი იმ საკრებულოს სხდომიდან, რომელ საკრებულოს სხდომაზეც ლევან ლობჯანიძის თავმჯდომარედ დაბრუნების საკითხი ცნობად მიიღეს. 7 თებერვლის სხდომაზე ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულომ იმპიჩმენტის წესით გადაყენებული ლევან ლობჯანიძის თავმჯდომარედ დაბრუნების საკითხი ცნობად მიიღო. ლევან ლობჯანიძე აღდგენილი იქნეს ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის თანამდებობაზე. ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დაეკისრა განაცდური ხელფასის ანაზღაურება. უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილების გაცნობისთანავე საკრებულოს თავმჯდომარემ მისმა მოადგილემ და უმრავლესობის წევრების ნაწილმა დარბაზი ისე დატოვეს, რომ ლობჯანიძის განცხადებას არ მოუსმინეს. შეკითხვების დასმის საშუალება არც დეპუტატებს მიეცათ. თებერვლის რიგით სხდომას დახურულად ვაცხადებ. მადლობთ. განცხადება შეგიძლია გააკეთოთ, ჩვენ არ ვიხილავთ, ეს საკითხი ცნობად იყო და მივიღეთ ცნობად და აღვასრულეთ კიდევაც. ემზადებიან მაგენი ქალბატონო, კიდე მეორე იმპიჩმენტისთვის და გადაყენებისთვის და განცხადების შემოვა მეორე საკითხი დამატებითაც საკრებულოს სხდომაზე, რომ ისევ გადააყენონ ლევან ლობჟანიძე და ისევ დანიშნონ იმედა მღებრიშვილს. რა გაძლევთ ამის მისაფუძვლად? რამაზრდა თითოეულ დეპუტატებზე ზეწოლა. თითოეულ დეპუტატორს. ვინ ახსენს ამ ზეწოლას, ან რა ფორმით? თვითონ ბატონი ძაძამია და ბატონი იმედა. დეპუტატების მოსყიდვასა და ზეწოლაზე საუბრობს უმრავლესობის წევრი ოთარ კვარაცხელია. თუმცა მას ხდომაზე შეკითხვის დასმა იმ 60000 ლარის შესახებ სურდა, რომელიც თვითმართველობამ ლობჯანიძეს იძულებით განასტურის გამო უნდა აუნაზღაუროს. 60000 ლარი ამათმა ბიუჯეტს ხომ მოპარეს რა? ვინ უნდა გადაიხადოს ეს 60000 ლარი? კითხვაზე პასუხს არ ცემენ. კითხვის პასუხი კითხვის დასმის საშუალება არ იყო. თქვენ რაღაცა წაიკითხეს და გაიქცნენ. სხდომის გაურკვევლად დასრულების შემდეგ დავინტერესდით, როდის შეიძლება შეუდგეს უფლებამოსილების განხორციელებას ლევან ლობჯანიძე. რატუჩიდან დღევანდელი საკრებულოს სხდომის თავმჯდომარე მოაწერს განკარგულებას ხელს, იმ წუთიდან ლევან ლობჯანიძე იქნება საკრებულოს თავმჯდომარე. ჩვენ ბატონ თამას რა დრო აქვს იმისთვის, რომ განკარგულებას ხელი მოაწეროს? ზოგადად აქვს 2-3 დღე განკარგულების ხელმოწერას, მაგრამ ჩვენ გავაკეთებთ დღეს. და შეხედეთ, რომ გავაკეთეთ ისე ჩარჩოებში, როგორც გვეკადრება ცივილურად და აღვადგინეთ ბატონი ლობჟანიძე. შემდგომ პროცესებზე ვართ ფრაქციის წევრები, ვართ ფრაქცია, ვართ გუნდი. ჯერ არ გვაგადაწყვეტილი, მაგრამ მოგვიანებით გავაკეთებთ განცხადებას. არ გამოურიცხავ, რა თქმა უნდა. ყველაფერი შესაძლებელია. ლევან ლობჯანიძე მის ხელახლა გადაყენებას სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორს აკაკი მაჭუტაძეს უკავშირებს. იცი რომ წინა გადაყენების პერიოდში ცხელების გადაგრეხვას ჰქონდა ადგილი და უზარმაზარი ზეწოლა, როგორც მოგეხსენებათ გუბერნიის მხრიდან. ეხლა შეინიშნება ასეთი მამაკ დაგვარი ხელის გადაგრეხვები, დაბარება, დაშინება. იქ ყო როგორც გავიგე შეკრებები გუბერნატორის ყოფილა ამოსული და შეხვედრია უმრალესობის წესებით. იმ შემთხვევაში თუ ლობჯანიძე საკრებულო იმპიჩმენტს ხელახლა გამოუცხადებს, იგი კვლავ სასამართლოში გაასაჩივრებს. თავმჯდომარე დარჩენის შემთხვევაში კი გუნდთან მჭიდრო თანამშრომლობით პროექტების განსახორციელებლად აქტიურ მუშაობას აპირებს.
როგორც სიუჟეტში ვნახეთ, დეპუტატები ზეწოლაზე საუბრობენ, ბატონთან პირველი კითხვაც ჩემი ამ საკითხთან დაკავშირებით იქნება. თქვენ რას უკავშირებთ დეპუტატებზე განხორციელებულ ზეწოლას? აი ამ ხდომის დასრულების შემდეგ ჩვენ გკითხეთ ამის შესახებ და თქვენს გაქვთ ეჭვი, რომ დეპუტატებზე ხორციელდება ზეწოლა, უფრო კონკრეტულად რას უკავშირებთ? ან ვინ შეიძლება ახდენდეს ზეწოლას დეპუტატებზე? მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენს მაყურებელს ვესალმები თუ ვინმე ნახავს ამ გადაცემას, რა თქმა უნდა. ზეწოლას მე ქართული ოცნების დაარს ჩვენთან ჩამოყალიბების დღიდან ხედავ, როგორც კი ჩვენთან მოიყვანეს ავთო კაჭკაჭიშვილი. მე ყველაფერს ამას უკავშირებ, რომ ისაა დაინტერესებული ამ ამ ყველაფრით. მაგრამ რა თქმა უნდა, ეხლა იმიტომ რომ ამბობენ, რომ მაგას თავისი ჯგუფი ყავს, ქართული ჯგუფი ყავს ამ საკრებულოს შემადგენლობაში, რაღაცა კაჭკაჭიშვილს ბატონო, კაჭკაჭიშვილის კლანიო, ასე ამბობენ. და ახლა მე არ ჩამომითვლია იქ რომელი არის ამ კლანში შემავალი და ვინ არის და ვინ არ არის. კი ბატონო, თქვენ სიტყვარ დაიწყოთ, მე მაყურებლისთვის განვმარტავ, რომ ამთანდელ კაჭკაჭიშვილი იყო ადიგენი უკაცრავად გუბერნატორი, სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორის მოადგილე, თუმცა მან ის ამ თანამდებობაზე აღარ არის და ასევე ის გახლავთ ქართული იყოს, არის ქართული ოცნების წევრი და სწორედ მას გულისხმობს ბატონი ოთარი. არა, ის ქართული ოცნების წევრი კი არისო, ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარე იყო. ეს პარტია თავის დროზე 2013 წლის როგორ შემიშალოს, აგერ 2013 წლის იანვრის თვეში დიდი დალდატანებით და მთელი დავიდარება და ჩხუბები იყო მაგასთან დაკავშირებით, განდიგენში ჩამოაყალიბა ლევან ლობჟანიძე. ნუ მეც ვეხმარებოდი მას ამ საქმეში, ერთ-ერთი მარჯვენა ხელი ვიყავი სხვებთან ერთად, რამდენიმე ადამიანთან ერთად, რომლებიც შემდეგ ბიუროს წევრები გახდნენ. ხო, და თან ეს ისე ადვილად და უბრალოდ არ ყოფილა. იქ ერთხელ ჩაგვიშალეს, მეორედ ჩაგვიშალეს ეს კრება. ჩვენ მოწვეული ყავდა ყოველთვის დეპუტატები. ჩვენ გულისხმობთ პროცესებს მანამდე, ვიდრე საკრებულო და თვითმართველ საკრებულოს აირჩევდა მოსახლეობა, ვიდრე დეპუტატები იქნებს აირჩევდნენ და ვიდრე 2014 წლის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები გაიმართებოდა. მანამდე მიმდინარე პროცესები. მანამდე ეს იყო, იმას გეუბნებით, რომ ლევან ლობჟანიძემ ჩამოაყალიბა ეს პარტია, ესე რა ქვია, ქართული ოცნება და აფუძნა ადიგენის რაიონში. ხო, და იმიტომ გითხარით, რომ ეს ვეხმარებოდი ამაში თქო. არა, თქვენ შედავთ, რომ ფიქრობთ, რომ არა, ახლა მასალა, ახლა საქმე რაშია. რამდენიმე ხნის მერე, ეგ იყო დაახლოებით 1 წლის მერე, 2014 წლის მარტში მიყო მე მგონი, როდესაც ჩამოვიდა ადგილობრივი, ну, გუბერნატორი, თავრობა, ადგილობრივი გუბერნატორი იყო ჩამოსული, ქართული ოცნების კოორდინატორი იყო ჩამოსული, კარკაძე მაშინდელი და კიდევ სხვაები იყო ჩამოსული და რომლებაც ჩვენ შემოგთავაზეს, ეგ კი არ შემოგთავაზეს. ვითხეს, აი ეს ასე უნდა გაკეთდეს. რომ შეიცვალოს ლევან ლობჟანიძე და ავთო კაჭკაჭიშვილი უნდა დავაყენოთ მაგის მაგივრად პარტიის თავმჯდომარედ. იქ მომიხდა, ჩვენ მოგვიხდა, ესო გაიგო ხალხმა, მაგას ახლა იქ არჩევნების წესით იყო, თუ მეგა რომ ხელი უნდა აგვეწია მოწვეულ დეპუტატებს. ანუ მაშინ დაიძაბა ვითარება, მაშინ დაიძაბა და ლობჟანიძეს. ხო, მაშინ არ დაძაბულა. როდესაც იქ არჩევნების წესით იყო ეს ყველაფერი, ხელი ავაწევინეთ იმ მოწვეულ დეპუტატებს და ყველაფერი. ჩვენ მაშინ 300 ერთი წლის განმავლობაში 300 ქართული ოცნების 300 წევრი ჰქონდა მიღებული. ეხლა არ ვიცი რამდენი ყავთ საერთოდ. აქვთ იმისფერი მიღება საერთოდ ქართულ ოცნებაში ოფიციალური მიღება ხდება თუ არა, ეგ მე არ ვიცი.
ამდენი წევრი ყავდა და ეგიდან ხალხი იყო მოსული 100 კაცამდე მაინც იყო 100 კი არა საბრალოდ 100-150 კაცი რომელმაც ხელი აუწია ამას და ჩვენ მოგიხვდა ლევანი თქვა კარგი უნდა დავანებოთ თავიო რახანს ესე უნდათო და დათანხმდა მე არ მინდოდა ამის დათანხმება მაგრამ დათანხმდა რადგან ესე და მე ხალხი და ხალხს მე მიმყავდა ეს ხტომა და ვაშოშვენები ხალხს რომ ბატონი ლევანიასა და წავა ის იქნება ჩვენთან კი ბატონო აი ამ პროცესში აი ამ პროცესმა ამ პროცესის კავშირი იპრაშირია რომ როგორც კი შეიცვალა და ბატონი ავთო მოვიდა იქ ამის მერე ჯერ ერთი ჩვენ რა ხო ამის მერე როცა თვით არჩევნები უნდა ჩატარებულიყო არც ლევანი და არც მე უფროსი ლევანი იყო სადღაც ბოლოში და საერთოდ არ შეგვიყვანეს სიაში აი ქართული ოსნების ამომრჩეველთა სიაში ხო ამის წინააღმდეგი წავიდა ნუ ლევანი ამას ეწინააღმდეგებოდა ამ საქმეს მეც რა თქმა უნდა ხო და ბოლოს და ბოლოს ეგამბაბი მოხდა რა თქმა უნდა ჩამწერეს მისიაში მეოთხე ნომრად ჩამწერეს მიუხედავად იმისა რომ ეს ძალიან არ უნდოდა ავთოს კი ბატონო აი დღეს მიმდინარე მოვლენებთან რომ დავაკავშიროთ ეს ყველა აი აქ დაიძაბა სიტუაცია ამის შემდეგ ჩაითვალა რომ აი ესეთი ადამიანი რომელიც ამას არ უსმენს ამათ თუნდაც იგივე ალბათ გუბერნატორის მითითება იყო არა რა ქვია ამ სიების შედგენა შეთანხმებული იყო გუბერნატორსთან და ყველაფერი ვინც არ უსმენს მაშინ გუბერნატორი როდესაც 2013 გუბერნატორი ამ პროცესების დროს არ იყო აკაკი მაჭოტაძე არიყო და არც ჩვენი გამგებელი არ იყო იმას კი არ ვაბრალებ მე ახლა დღევანდელ იმაზე გადამყავს ეგა ხო და იმან იცის რომ ეს კაცი ცოტა ესეთია რა ყველაფერზე არ უქნევს თავს ის ვიცით როგორც თქვენი საუბრიდან ირკვევა რომ თვითმართველობის არჩევნებამდე კაჭიაჭიშვილსა და ლობჯანიძეს შორის იყო გარკვეული დაძაბული იყო აი ამ სიებთან დაკავშირებით კი ბატონო გასაგებია თუმცა ამის შემდგომ უკვე ტარდება თვითმართველობის არჩევნები ბატონი ლევანი შედის საკრებულოში ის ხდება საკრებულოს თავმჯდომარე და მე მინდა წავიკითხო მოკლედ ბატონი ლევანის ასე ვთქვათ ციტატა რომელიც მან თქვა სამხრეთის კარიბჭესთან მაშინ როცა პირველად მოუწყეს მას იმპიჩმენტი საკრებულოში და ის საუბრობს რომ გუბერნატორის მხრიდან ხორციელდებოდა ზეწოლა და გუბერნატორი წყვეტდა რეალურად თუ ვინ იქნებოდა ფრაქციების თავმჯდომარე და როგორ უნდა დაკომპლექტებულიყო კომისიები გუბერნიაში დაგვიბარეს და აკაკი მაჭუტაძემ გუბერნატორმა გადმოგვცა სია ვინ უნდა დანიშნულიყო კომისიის თავმჯდომარე და ვინ ფრაქციების თავმჯდომარე წესით ეს საკითხი ბიუროს შვიდკაციან ხტომაზე უნდა განხილულიყო, მაგრამ ბიუროს არც ერთი ხტომა არ ჩატარებულა და არც ერთი კანდიდატი არ შეთანხმებულა ჩვენთან. რა არის იცით საინტერესო, თუ პრემიერ-მინისტრის დანიშნულმა გუბერნატორმა უნდა გადაწყვიტოს თვითმართველობაში კომისიები. პრეზიდენტის. დიახ, არა, ამ შემთხვევაში უკვე პრემიერ-მინისტრი ნიშნავს რეალურად თვითმართველობის მუშაობა უნდა განკარგოს გუბერნატორმა, მაშინ რატომ ვირჩევთ ადგილობრივ თვითმართველობებს ჩნდება ესეთი კითხვა რატომ ვირჩევთ ადგილობრივ თვითმართველობებს ეგ მაგალითად ალბათ ასე საჭირო არის მაგრამ მე თვითონაც ვერ ხვდები ამას რატომ ვირჩევთ შენ ახლა საკრებულოს თომებს რო რაღაც საკითხები გაგვაქვს არა ძირითადად ახლა იქ არის საკითხები აი ესეთი საკითხები რომელსაც რა თქმა უნდა ამ საკრებულოს ხელის აწევა და ხელის დაწევა რა საკრებულოს წევრების მაშინ როცა ერთხმად მიიღება ყველა დადგენილება არ არის ეს მაშინ რისთვის არის ეს საჭირო თუ დავუშვათ გამგებელს უნდა ცვლილებები შეიტანოს ბიუჯეტში კი ბატონო შეიტანოს და ბატონო არის დამოუკიდებელი ადგენის ადგილობრივი თვითმართველობა თუ ადგილობრივი თვითმართველობა როგორ იქნება რეალურად დამოუკიდებელი როდესაც დავუშვათ ჯერ მე არ მახსოვს ისეთი საკითხი რომ დაესვათ საკრებულოში იგივე ფინანსებთან დაკავშირებით თუ სხვა და სხვა საკითხები რომ ის არ მიღებულიყო არ შეცვლილი რომ შეცვლილიყო რაც წარადგინა დაუშვათ ამ მომენტში გამგებელმა ის ყველაფერი გადის როცა არ გადის მერე იწება იქ ჩუბი ამასთან ასეთ რაღაცებთან დაკავშირებით მე გამგებელთანაც მომივიდა შეხლა შემოხლა იმ ახალ დაწკებულ სტომებზე პირველ მეორე სტომაზე
Ანუ რეალურად თქვენ ფიქრობთ, რომ რეალურად სამხარეო ადმინისტრაცია ერევა თვითმართველობის მუშაობაში? სამხარეო ადმინისტრაცია, სამხარეო ადმინისტრაცია იმ მხრივ ერევა, რომ არ ერეოდეს, მაშინ ჩვენი გამგებელი მან რაც უნდა ყველაფერს ვერ გაიტანდა, ხო? იკვეთონ იმას გონია, რომ ეს ასია საჭირო. ისე კაცმარო თქვას, სხვათაშორის ძალიან კარგი ისეთი კაცია ეგა რა, საქმიანი კაცია და რაღაცა. მაგრამ რაღაც ვიღაცებს თუ მოუსმინა, მაშინ რა აზრი აქვს მაგასა რა? ხო და რაც უნდა შემოიტანოს, რაც არ უნდა შემოიტანოს, ყველაფერი უნდა გავიდეს. თუ არა და მე თვითონ შემოდის და გვაძალებს, რომ გავიტანოთ და იმებს ელაპარაკება დეპუტატებს. იგულისხმება დეპუტატების თომაზი შემოდის კაცი. დიახ, იგულისხმება, რომ მაშინ ლევან ლობჯანიძე არ იყო, ასე ვთქვათ, ცალსახად გამტარებელი გუბერნიის და გამგეობის ინტერესებს. აბა რა სხვაობა ხარ, სხვა რამე თქვი. პირველივე რამდენიმე პირველი თუ მეორე სხდომა იყო, როდესაც ესე დეპუტატად გასული ჯელია გაწერა განცხადება, გადმოიყვანეს რა ქვია ეს, ხო და ნუ იქ სხვა შეიცვალა ჯელია და შემდეგ სხდომაზე შემოდის წინადადება, რომ ჯელიას ჭირდება 18,000-იანი მანქანა. ამაზე ლევან ლობჯანიძე მას უარი თქვა, მეც უარი ვთქვი, ძალიან ბევრი ვიდებით, მაგრამ მაინც უმრავლესობის დეპუტატების უმრავლესობის გადაწყვეტილებით მაინც გავიდა. მაინც გავიდა, ხო? დიახ, თუმცა მე როგორც ვთქვი, მაშინ ლობჯანიძეს ამ საკითხთან დაკავშირებით ხელი არაუწევია. არაუწევია ხელი, არც მას აუწევია, არც მე ამიწევია და იქ დეპუტატების მაგალითად სხვა იმებს არაუწევია კიდო ნაციონალური მოძრაობის. დიახ, როგორც ვთქვით, ლობჯანიძეს პირველად გუბერნატორმა სწორედ ამ სხდომის შემდეგ დაურეკა, როგორც ლობჯანიძე ყვება ჩვენთან, თუმცა ამას გუბერნიაში არ ადასტურებენ და მაშინ უთხრა, რომ ხელი არ უნდა შეეშალა მოკლედ გამგეობის მიერ ინიცირებული საკითხების შემდეგ. კი, დიახ. ეს იყო მაშინ, ესე ვთქვათ, პირველი საკითხი, სადაც როგორც ლობჯანიძე აცხადებს, გუბერნიის ინტერესი გამოიკვეთა, თუმცა მე მინდა გკითხოთ გუბერნატორის ალბათ ბოლო ვიზიტზე ადიგენის ადგილობრივ თვითმართველობაში. ეს იყო თებერვალს, როცა ის შეხვდა საკრებულოს დეპუტატების უმრავლესობას. ამ შეხვედრას ადასტურებს სამხრეთის კარიბჭესთან გამგებელიც და თამას ძაძამია, საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილე, და აცხადებენ, რომ შეხვედრა ნამდვილად შედგა, თუმცა ისინი ამბობენ, რომ შეხვედრის მიზანი იყო დეპუტატებთან ერთად საკითხის გავლა თოვლიან გზებთან დაკავშირებით და რეალურად მსჯელობდნენ, თუ როგორ გაეწმინდათ სოფლებამდე მისასვლელი გზა. მე მაინტერესებს, თქვენ ხართ ქართული ოცნების დეპუტატი, თქვენ ბრძანდებით უმრავლესობის წარმომადგენელი, თქვენ რა იცით ამ შეხვედრასთან დაკავშირებით? თქვენ ხომარი ყავით მიწვეული? მე მაგისტანა შეხვედრებზე არ ვიყავი მიწვეული და ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, მე არ მიწვევენ დაუშვათ თუნდაც აბასთუმანთან დაკავშირებულ საკითხებზეც. მაშინ როცა თქვენ აბასთუმანს წარმოვადგენთ? როცა მე არა, აბასთუმანს ვარ გასული, მაგრამ აბასთუმანს წარმოვადგენ, ხო? იქ ავრი მაცხოვრებელი ვარ და რაღაცა. ახლა იქ მიდიან რაღაცების გახსნა არის სანატორიუმში, მე არ მეძახიან, რაღაცებს აწყობენ, მე არ მეძახიან. რატომ? იმიტომ რომ თქვენ ლობჯანიძის თანამოაზრე. ლობჯანიძის თანამოაზრება და მე ლობჯანიძის თანამოაზრება ვარ და მე რაღაც ნატომღაც ვერ მიტანენ. იმიტომ რომ სულ ყოველთვის აი ესეთი დავადა ყოველთვის საპირისპირო რაღაცა მაგეთებს. ერთი სული აქვთ, როდის მომა შემდეგი არჩევნები, რომ ლობჯანიძეს და კვარაცხელიას გაუშვან ეკიდან. ახლა როგორ გვაგდებენ, იმიტომ რომ რანაირად გავაგდონ შუაგზაზე. დიახ, თქვენ არჩეული დეპუტატები ბრძანდებით. მას შემდეგ, რაც ლობჯანიძე გადააყენა უმრავლესობამ, ვიდრე დაბრუნდებოდა, როგორ გააგრძელა თვითმართველობა მუშაობა? თქვენ დეპუტატი ხართ, თქვენ ბუნებრივ ერჩებოდით საკრებულოში, ახლაც საკრებულოს წევრი ხართ. როგორ მუშაობდა თვითმართველობა? რისი თქმა მინდა, რისი კითხვა მინდა, იცით ბატონთან, რამდენად მარტივად გადიოდა ის საკითხები, რომლებიც იყო დავშოთ შემოსული, ანუ გამგეობასთან კონფლიქტი რამდენად მოსდიოდა საკრებულოს, თუნდაც ისე როგორც ეს ხდებოდა ლობჯანიძის დროს? ახლა იგ როგორ არის ისეთ ეს მუშაობა, ეს საკრებულოს მუშაობა იმნაირად მიდის, რომ იქ არ იყოს ამ საკრებულოში დავშოთ იგივე ლობჯანიძე
Quaras Helia, Arisi, Kramdini Megasin, Mesari, Deputati, Midan, Burjanansis Party, Dan, National Rimosrovis, Vicebarian, Sakhatashuri Sagmut, Amazumi, Vicebarian, the Ganat, the Vicebi, Hola, Eganir Loricumina, Am, Tanacheni, Wella, Sagrebulus, Evrebis, Mihedvit, Sagrebulus, Tomari, Pirelli classes, Gakwetilibit. As Zian Gacher Bulebi Mask, Cassisuli Aramuigs, Turamisakit Hidaisma, Vinari Mokra, Sukola Zabs Hells. Sheldon was Doger or the Ori Helitatun, after the Radginda Isatun, Asa Helitu, the Lian Sasharulam Baviaris, Rasebistus. Home. I asset Nera with this Escreba. Hoda, Shunsuda Sosho, Amyanashi. I have to go to Vergada and Eben. I have to go to the one tower. I'm Magalitat Rakuan, Salian Beuri Sakit Hebia, Roman is Amsakre Bulushi, Damis Swams, Jereti Tavidan, Rodav Swamas, Amisupreba Armas Leven, and Mere Boloshi, Shimushimitan, that's what Sakit Hebi. Boloshi, Rodav Swam Sakit Hebsara, Adgeba, Gamgebeli, Miss Gamgebeli Bodishi, Moadgil, Sakre Bulusam, Missi Moadgil. Our Susman is a median, Swabish median. The Twitter Labarak of government is coming again. Hello, Ravis, draw to God, which I'm looking to Sagit Hems Romanis. Metamis, we are Sakrebulus Tomase. Ta are Aravis Poradeva, Anu Sevi, Amisabis. Amelos, me, Amon Chevy, Novneva, he has Halkidan, Motanil Sakit Hebia. Novneva, Esa, Sacheresa, Sacheresa. I know real what Queen Abotrom Gadi Sakrebulus, Sakit Hebi, Romlevita, Romlitat, Spirodic Sheris, and there is a bully Gamgeoba. I can like Gamgeoba, Rogora, Sakrebulus, Shirdeba, Sakit Hebi, Sakit Hebi, Gadis Magram, Sakrebulus, Dahmareba, Hochirdeba, Lahas Rahasev, Shira. Tabas, Hochis deba, Dahmareba. Ibadano, it is Raman intercepts two Levan Lobjanize, Ikneba, Sakrebulus, Taunch Domare, that of what Missigada and Bavar, Vermoher deba, Narvici, Rogor Gabriel deba, Sakrebulus Mushoba, Kondrogos Armogit Genia, Abogat Tazamia, the machine, Rosapirola Mohta. Impeachment, Lobjanitis, Gabgabeliat, Hadab Nezakari and Delater, Massachusetts, Gundurim Shabata, is Halon Rot, Kamidagar, all Paris, Rogori, Sadigan Sacrebulo, Rogor Picro, Agdigan Sacrebulo, Rogor Sehlamusho, this is Gag Zeles Mishovas, Abziet Heli, Tauziet Heli. Magram, how to ask it? I was saying, I'm sure of us, I get him. Not the moment, I'm sure of us, I get him. He carried him, Sheloba, he carried him, Havas City, Ragasev, you know, Havas. Imjeloda ragasa konkretuli sakitxi gadaçqida khom imis gamo rom svatashoris ertagatsa yugel imis gamo rom rakvian daushvat chven ro gvak ragasa azrebi ara იმას ხშირად ეთანხმებიან ნაციონალური მოძრაობის დეპუტატები ამიტომ განგებელმა შეურაცხმობა მოაკონა შენ ნაციონალი ხარო svatashoris თანამოაზრეობის გამო Hoda, Lobjanitis, Setia Raton, Mutual Nationalis Araginips. But you snap, Excel, Esculturulicacia, not Republicacia, Missinaba Technical, Missinaba Doctoria. Rogor Mushovara, Mushovara, Yasla Molari, Amidan, Sakit Hems, Taikit Haven, Ayamas Vinu Christians, Minari Mokrats, even Gindazi, Heli, Gindarazi, Heli, Mindsak, the machine is Umbrales. Umbrales about Lobjanitis Tom Stomario Bafosra, Tosas Restitutionist, Tutmartolabas, Bunabrius, Kitwachin Deba, but not Lobjanitis of Tichmat. Lobjanitis is a very small program. Lobjanitis is a Dutchess, Sakrebulus Tom's Domare. Lobjanitis is a son, Sinan de Gobebi Kneba. He needed a Lobjanitis, Ragas Ragasev, Suka Abinici Daweba, Dauswa, he gave a Gamgebers, he gave a Swabi Ragasev, so. Abinici Daweba. Hoda, say it in Aram de Gobit, Ragas in Aram de Gobit, in Aram de Gobis Salit, Utsev to Merekata and Zagatrebis, whom Ragasev the Datakneba, Ragasevis Gaketeba, Holy Tradit, Mankana the war in Twit, Zam Rubinogram, Mines, Tetmeti, Tetmeti Casa, Tetmet Macasma Dauchir, I'm hardly imitated Tramitasiani Mankana, the Avantropi Kalebi, Orikali, Irodat in address.
მოსული იყო იქა დახმარების ამდის ფული უნდა და ფონდი არა გვაქვს უთხრეს იმათ. ეს მე ჩემი თვალით მაგ მემარ. ჩვენი გადაცემა რაღაცნაირად დასასრულისკენ წავიდა, ცოტა და დრო დაგვრჩა. მე მინდა გკითხოთ, როგორ ფიქრობთ თქვენ, როგორ განვითარდება ამის შემდეგ მოვლენები ადიგენის თვითმმართველობაში? ჩვენ ვიცით რომ უკვე შესულია 13 დეპუტატის ხელმოწერით განცხადება ალობჯანიძეს და ალობჯანიძე შვებულებაშია გასული ერთი კვირით, თუმცა ის ვალდებულია რომ ჩანიშნოს სხდომა. როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად მოგროვდება ის უმრავლესობა, რაც საკმარისი იქნება ლობჯანიძის გადასაყენებლად? ხა მაგისი მოგროვება ხო ტექნიკური ამბავია. აი მაშინას როცა პირველად იყო იმპიჩმენტი გაკეთებული არა, მე გარეთ რომ გამოვედით, ერთ პიროვნებას შევხედე თვალებში. თვალი ამარიდა და მეთქვა, ოთარო ბოდიზს გიხდიო. აი ეს მეთქვა კაცმა 50 წლის კაცი. ბოდიზს გიხდიო რა, არასტორი გავაკეთე, მაგრამ სხვა გზა არ მქონდაო. ეს არ არის ეს. ბატონო, არ მქონდა სხვა გზა, ბატონო. იმიტომ რომ დაუძახეს და ვინ დაუძახა, ვინ დაუძახებდა ახლა დაუძახა, ან გამგებელმა დაუძახა, ან იგივე ავთომ, ავთო კაჭკაჭიშვილი მაგალითად გუშინ წინ ხელახალი იმპიჩმენტის გამოტანის განცხადების შეტანის წინ, სანამ ხელახალი იმპიჩმენტზე იტანდნენ განცხადებას, ავთო კაჭკაჭიშვილი იმყოფებოდა გამგებელის კაბინეტში გუშინ წინ. გუშინ წინ იყო თუ იმ დღეს რა, თუ იმ წინ დღეს. ეს ზუსტად არა, ეგ ეჭვის საფუძველი ის არის, ეს ის არის რომ ეს მიბმული საქმეა ერთმანეთთან, ხო? ესე იგი ის კაცი ამით დაინტერესებულია რომ ეს ამბავი არ გავიდეს. ამიტომ იყო ალბათ, მე შეიძლება ის რომ მაგასურად იყო ის მისული და რაღაცა, მაგრამ ეს ხო ეჭს ქმნის. ეს თვითონ დაინახა ლევან ლობჟანიძემ. სპეციალურად დაელო და იქ რომ დაინახა რომ კაბინეტში ისდა, იმან მითხა თორე მე რა ვიცი ახლა იყო თუ არა იყო, მე აბასთუმის ობსერვატორიაში მუშაობდა ცხოვრობ. და მე მინდა ვიდრე გადაცემას დავასრულებთ, ორი სიტყვით გკითხოთ იმ იძულებით განასტურის ანაზღაურებასთან დაკავშირებით, რომელიც ლობჯანიძემ უნდა მიიღოს. ეს 20%-იანი დაკვირვის გარეშე შეადგენს 60,000 ლარზე მეც. ეს ალბათ საკმაოდ დიდი დანაკლისია ადგენის ადგილობრივი თვითმმართველობისა და ბიუჯეტის. ეს ძალიან დიდი დანაკლისია, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას წინათე კიდევ მაგისტანა 50,000 ლარი კიდევ გადაიხადეს იგივე იგივენაირად 50,000. ვისა უნაზღაურეს იძულებით განაცხადებს? ვისა უნაზღაურეს და წინა გამგებელს, მის მოადგილეს, აი რატის მაგალითად რო ყოფილიყო თვითონ იტყოდა. რატის და კიდე მე მგონი ბუღალტერია თუ რაღაც. იმათ აუნაზღაურეს. მე არასწორად იყვნენ ესენის გადაყენებულები იყვნენ არასწორად. ხო და მაგ საქმის კურსი მე კარგად არ ვარ, ამიტომ ვერ ჩავირები. რა უნდა აუნაზღაურდეს, რა თქმა უნდა, ეგ ლობჟანიძეს და ეგ არის ბიუჯეტის. ეხლა რა უნდა გაეკეთებინათ? რატო ეს არ მომختارდო? რა უნდა გაეკეთებინათ? როცა პირველი ეტაპის ინსტანცია წააგო იმან და გამართლდა. აი მაშინვე უნდა შეეჩერებინა ყველაფერი, რომ იცის ბატონმა თამაზიმ ზაზამიამ ამ ქვეყანაზე. ეს არის ცოდა, რომ უნდა შეეჩერებინა სანამ არ დამთავრდებოდა ეს პროცედურა. ამიტომ ის იმედაც მიიღებდა ჩვენსავით, რა ქვია, არა, ჩვენსავით გარეს მეც მიიღებდა ის რაღაცა ერთ-ერთი კომიტეტის სამიზომარია. იმ ხელფას მიიღებდა და ეს დანახარჯი არ იქნებოდა. ეხლა მე მიმაჩნია, რომ იმედამ, თამაზ ზაზამიამ და იმ ჩვილებმა დეპუტატმა, რომელმაც ხარი დაუჭერა ამ იმპიჩმენტს, ამათმა ერთობლივი ძალებით უნდა ანაზღაურონ ეგა. პირადი იმებიდან უნდა, მე ასე ვთვლი მაგათ, ასე ეკუთვით მაგათ. იმიტომ რომ არაფერი საჭიროება არ იყო ლევან ლობჟანიძეს აბრალებენ. ეს კაცი ზეწოლა საქმედა ლევან ლობჟანიძე, იმისთან ინტელიგენტი კაცი, მეორე მე მგონი არ დადის ადიგენის სამწუხაროდ არ ყავს მეორე მხარის წარმომადგენელი, რომელიც თავის პოზიციას დააფიქსირებდა. არა, მე ნახავს, მე თუ მელაპარაკებ, მე ჩემს პოზიციას ვფიქსირებ. ხო, თქვენი პოზიცია გვაინტერესებს, იმიტომ ხარ ჩვენ ისტომარ. თუ შეიძლება აი ბოლო კითხვა მექნება ასეთი, აი ეს მიმდინარე პროცესები, რაც საკრებულოში მიმდინარეობს, საბოლოოდ როგორ აისახება ადიგენის ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობაზე, რომ მოგახსენოთ და უნდა დავასრულოთ გადაცემა. როგორ აისახება ეს პროცესები? თქვენმე არ მალაპარაკეთ იმაზე, რომ შემედარებინა ერთმანეთისათვის ძველი საკრებულოს თავმჯდომარე, ახალი საკრებულოს თავმჯდომარე. იმას გულისხმობ, რომ იმას ამ ახალ საკრებულოს თავმჯდომარეს, რომელიც ეს ორი წელიწადი იმპიჩმენტის მიერ, ხო, იმედამ ღებრიშვილს, რა ქვია, ისეთი არაფერი მნიშვნელოვანი რაღაცა არ გაუკეთებია საკრებულოს თომებზე, გადა საკრებულოს თომების წავანისა.
მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, მადლობა აქტიური საუბრისთვის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო მოიწურა. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ საფრანგეთის კარიბჭეს სტუდიაში საუბრობ დავითარ კვარაცხელია, დეპუტატი ქართული ოცნებიდან. როგორც მოვისმინეთ, ის ფიქრობს, რომ მარტივად შეძლებს საკრებულო იმ უმრავლესობის მოპოვებას, რაც საკმარისი იქნება ლობჯანიძის მეორე იმპიჩმენტისთვის. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით, გმადლობთ, რომ გვიყურეთ და გმადლობთ, რომ გვისმენთ. ნახვამდის. Thank you.